მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება წითელი და შავი ბრილიანტები. ტარო რომანტიკული ურთიერთობისთვის. Წითელი და შავი ბრილიანტები ასეთ საკითხზე: შაბათ კვირის დროსტარება და სასიყვარულო შეხვედრა. ვნახოთ როგორ ხედავს წითელი და შავი ბრილიანტების ტარო შაბათ კვირის დროსტარებას და სასიყვარულო ურთიერთობას. Რაც გაქვთ ჩაფიქრებული შაბათ კვირას, შეხვედრა იქნება, პიკნიკი იქნება, ქალაქ გარეთ თუ რაც იქნება, როგორ ხედავს, თეატრში წასვლა იქნება თუ რაც იქნება. Ვნახოთ როგორ ხედავს აი ამ დროსტარებას, შაბათ კვირა. ზოგისთვის შაბათია, ეს დაგეგმილი, ზოგისთვის კვირა. Ვნახოთ აბა. Visat șabat saus, da gegmili. Nahut. Aia ket pharis. Igos șabatis. Tu ara. Ara, tsalsal gegaușli, tsalsal gegos. Visat șabat saus, da gegmili, șehuedra, sa oare la damientan. Gazi ir nebada, se șemne, cromandi uli șehuedra, bam nahut. Șabati dre, tkentan mi martebași, sa se oare la urtier tobistuis. Rogori drearis, zogatat, șevegit hot. Rogori dreari, oh, თუ თქვენ მამაკაცებს ბრძანდებით და ხვალინდელ დღეს, ხვალ არის შაბათი, ხო? ხვალინდელ დღეს უყურებთ იმედით. რომანტიკული შეხვედრებისთვის. ეს ხართ თქვენ. გზნობებით სავსე. პიროვნება. ძალიან, ძალიან გენატრებათ, ძალიან გინდათ მასთან შეხვედრა. თქვენი მოლოდინი ამ შეხვედრიდან, თქვენი მოლოდინი ვნახოთ. Ნახოთ, შევხედოთ თქვენი მოლოდინი. თქვენი მოლოდინი, აქ ჩანს საჩუქარი, აქ ჩანს სხვადასხვაგვარად კარგად წარიმართება ეს შეხვედრა. Ნახოთ აბა კიდევ, აი ნახეთ, ნახეთ როგორ ჩანს თქვენი შეხვედრა შაბათს. გამოსასვლელ დღეს შაბათს მთელი კვირა გეგმავდით. Manac isis rom uda shekhudet shabat sa i tkveni shekhvedra tsage ese chans ekhla misi sasiqvarulo ganqoba monatreba rogor khedavs misi sasiqvarulo ganqoba nu is giqurebt rogor seriozul pirovnebas afaseps tkvens kompetenturobas afaseps tkvens ასე ვთქვათ, ჩამოყალიბებული და შემდგარი პიროვნება რომ ხართ. ეს ურთიერთობა არის უფრო სერიოზული ურთიერთობა. ეს არ არის არასერიოზული ურთიერთობა. ეს არის უფრო სერიოზული. ორი დამждდარი სერიოზული ადამიანის ურთიერთობა. თქვენი სასიყვარულო განწყობა მის მიმართ მონატრება. აქაც ამოვიდა ესე. მაგრამ ეს როგორი ურთიერთობაა, იცით? რატომ გაწვალებთ? თუ საერთოდ რაღაც ერთმანეთს აწვალებთ? Სანერვიულოა, მოკლედ ნერვიულობთ რაღაცაზე. ერთმანეთისთვის ხართ ძვირფასი, მაგრამ არის რაღაცეები, კითხვის ნიშნები, რაც გაწვალებთ, არ გინდათ მისი დაკარგვა და ასე შემდეგ. ისიც ასე ფიქრობს. Შემდეგ შაბათკვირის რომანტიკული შეხვედრა, ხო, გამოჩნდა დასაწყისი, ამ შეხვედრის დასაწყისი, მიმდინარეობა და ბოლო. შაბათ დღეს. Როგორ ხედავს? დასაწყის. დასაწყისი ჩანს აქ ესეთი მეგობრების ჯგუფი, ნახეთ. მეგობრების წრე. სავარაუდოდ მეგობრების წრეში მოხდება თქვენი შეხვედრა. გზა ჩანს. და საღამოთი. საღამოთი იქნება ეს შეხვედრა. კიდევ გზა ჩანს და ვნახოთ ახლა. მესამე პიროვნება. მესამე პიროვნების ჩართულობა ჩანს. ეს პიროვნება იქნება უფრო რაღაცა სარგასტული გამოთქმებით და ცოტა არ იყოს არასასურველ ელფელ შესენს რაღაც აი ამ შეხვედრას. შეხვედრის მიმდინარეობა. როგორ იგრძნობთ თავს თქვენ?
Fentaus ძალიან კარგად იგრძნობთ, ტუზის მონეტები ამოვიდა. Შენი ვრად კომფორტულად იგრძნობთ თქვენ თავს. Აბა ის როგორ იგრძნობს თავს? Ის ცოტა არ იყოს ნაწყენი და უკმაყოფილო იქნება, რითი აბა ვნახოთ, მიმდინარეობის დროს. Დესტრუქციული ძალები რატომ ამოვიდა აქ? Დესტრუქციული ძალები. Ესე იგი რაღაცა რო შეუჩნდება ადამიანს. Ragaza roșie uște, bada mesta roațu alexis picrebi. Esa da mi-e ragaza metsit hostit host kvengan. Da ai metsro vergebulops, mere ugui ragaz nairat ugma copileba itzevs ina planze. Akshan șvidianis kvert hebi, usiamoneba. Complicturi situația. Kibatam, complicturi situația. Isev kvert hebis eksiani, isev gza. Gza. Da, თქვენი, ესე იგი, ურთიერთობის ანუ შაბათი დღის თქვენი შეხვედრა ცოტა არ იყოს უსიამოვნებით დამთავრდება. Მოდით დავამატოთ კიდევ ერთი ორი ვარიანტი. Იმიტომ რომ, ნუ ეს ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცაზე. Ხო არ შეიძლება რომ ყველაზე რეზონირდეს, ხო? Შვენიერი დასაწყისი იყო და რაღაცა შუაში უკვე რაღაცა აიმღრა სიტუაცია და ბოლოს უკვე ისევ მოხდა რაღაცა დაძაბულობა, შელაპარაკება და ასე შემდეგ. Მოდით, ეს იყოს პირველი ვარიანტი. Პირველი ვარიანტი, ვიზედაც რეზონირდება, თვითონაც დაინახავს. მეორე ვარიანტი ვნახოთ ახლა. შაბათკვირის დროს ტარება და საციყვარულო შეხვედრა. Tkveni molodini am urtiertobidan. Pirveli. Meore, shabatkviris pozitiuri da negativuri energiebi. Mesame, misi saciqvarulo ganzqoba monatreba. Meotxe, tkveni saciqvarulo ganzqoba da monatreba. Mexute, shabatkviris romantiuli shekhvedra. Rogor, ai rogor chas. Da meekhse dasatsqisi mimdinareoba da bolo. Pirveli. Tkveni molodini am urtiertobidan, am shekhvedridan. Tkveni molodini ari zalyan kargi. Tuzis monetebi chans. Ragats upro gartobistvis khart ragats ise shemzadebuli vidre tviton shekhvedra gindat. Upro gartoba. Meore, shabatkviris pozitiuri da negativuri energiebi. Nakhot ogor khedas, shabatkviris pozitiuri da negativuri energiebi. No, ak neutraluria. Neutraluri energiebia. Შემდეგ უფრო დამჯდარი სიტუაცია აღელვების გარეშე. Მესამე, მისი სასიყვარულო განწყობა და მონატრება. Აქ ჩანს გზა კვერთხების ექვსიანი, გზა ჩანს, შეიძლება ქალაქ გარეთ გახვიდეთ, შეიძლება თეატრში და ვნახოთ აბა მისი განწყობა და მონატრება. Მისი განწყობა და მონატრება ჩანს ძალიან ისეთი, ძალიან დიდი. Destrucțiuli ძალები, შეიძლება ითქვას ძალიან უნდა მას თქვენთან შეხვედრა და ძალიან ელოდება აი ამ შეხვედრას. Მეოთხე, თქვენი საზეყვარულო განწყობა და მონატრება. თქვენი საზეყვარულო განწყობა და მონატრება. Იცით, თქვენ უფრო გულგრილი ხართ. Ის უფრო დამოკიდებულია თქვენზე, თქვენს გრძნობებზე, მას უყვარ ხართ, უნდი ხართ. Da, ეს კიდევ გასარკვევია როგორ უნდა ხართ, ხორციელად უნდა ხართ თუ სულიერად უნდა ხართ, გესმით? Ამაში ბევრი ადამიანი ვერ ერკვევა სხვათა შორის. Ხორციელად უყვართ თუ სულით უყვართ? ერევათ ერთმანეთში. Ეს ხორციელი სიყვარული და სულიერი სიყვარული. ვინაიდან ლტოლვა აქვს, ამას გონია რომ სულიერად უყვარს. Თუმცა ურთიერთობა ზოგჯერ იწყება ხორციელად და შემდეგ გადადის სულიერში. ესეც არის, როგორ არა? Ეს არის ყველაზე კარგი ვარიანტი. Შეიძლება ეხლა ეს ურთიერთობა არის იმ ეტაპზე, როცა ხორციელიდან იწყება და შეიძლება განვითარდეს ღმერთ ვაკრას. Მაგრამ არ ამგონია, იმიტომ რომ სავარაუდოდ თქვენ უფრო გულგრილი ხართ მის მიმართ. თქვენ უფრო პრაგმატულად უყურებთ ამ ურთიერთობას. Მეოთხე, მეხუთე, შაბათკვირის რომანტიული შეხვედრა. Როგორ ხედავს ზოგადად შაბათკვირის რომანტიულ შეხვედრას? Ეს იქნება ცოტა საქმიანი, ცოტა უფრო მეტად, უფრო ლაპარაკი, უფრო მეტი საქმე, ვიდრე საზეყვარულო და რომანტიული ურთიერთობა.
ეს მეორე ვარიანტიც სხვათაშორის ამ მეორე ვარიანტსაც დაძდევს რაღაც ისეთი ნეგატიური ელფერი. Რაღაც წყალქვეშა დინებები აი ისეთი. Მეექვსე, დასაწყისი მიმდინარეობა და ბოლო. Დასაწყისი როგორ დაიწყება ეს თქვენი შეხვედრა? Დაიწყება მშვენივრად კარგად, შვიდად. Მიმდინარეობა. Მიმდინარეობა კიდევ უფრო უკეთესად და აქ იქნება უფრო ფულის ხარჯვა. Pulis harcă, medicii am unebist, შეიძლება restoranșii, ot, შეიძლება თეატრში წახვიდეთ, ნუ რაღაც აი ესეთი. Da, bolo, როგორ ხედავს bolos, am გამოსასვლელი დღის, ნუ სავარაუდოდ მთავრდება intimit, intimuri ურთიერთობით. Savaraudot. Ეს არის მეორე ვარიანტი. Da, მესამე ვარიანტი ვნახოთ ახლა. Mesame varianti. Saubrobt Shabatqviris dros darebaze da sasaqvarulo shekhvedraze. Itit agar movaxtine ekhla Shabatqviris gamoqopa ertmentisgan, nu ori gamosasvreli dghia, kho, Shabati da Qvira da. Shabatits iqos da Qviras, imitoro ditkhans moundebis saubars da ditkhans gagzeldeba es saubari. Mesame varianti. Shabatqviris dros tareba da sasaqvarulo shekhvedra. Tkveni molodini, pirveli. Meore. Shabatqviris pozitiv da negativuri energiebi. Mesame. Misi sasaqvarulo ganzqoba da monatreba. Meotkhe. Tkveni sasaqvarulo ganzqoba da monatreba. Mekhute. Shabatqviris romantiuli shekhvedra zogadat, rogor khedavs am romantiul shekhvedras. Da meekhse dasaqqisi mimdinareoba da polo. Pirveli, tkveni molodini am urtiertobidan, tkveni molodini, rom bolo za bolo shekhvdebit ertmanets da ertad iknebit, ai sari tkveni molodini. Meore, Shabatqviris pozitiuri da negativuri energiebi. Shabatqviris isev imedi gakvt, isev imedi gakvt, rom mastan ageçqobat urtiertoba da ase gagzeldeba. Mesame, misi sasaqvarulo ganzqoba da monatreba. Misi sasaqvarulo ganzqoba da monatreba. Ak chans pajis kvertkhebi. Minda gitkhrat rom is seriozulia tavis sakmeshi, seriozuli adamiania. Da artamashobs es adamiani, patiosani adamiania. Da shevkhedot aba situatsias tk eti tsamit eti ori sami otkhi. Tkveni sasaqvarulo ganzqoba da monatreba. Tkveni sasaqvarulo ganzqoba da monatreba aris didi. Kalbatonebo tkventvis aris es. Şemdek mehute, Shabatqviris romantiuli shekhvedra, rogor khedas. Shabatqviris romantiuli shekhvedra chans gza. Es ari upro shuadghis gza, sadghats medikhart, khiarulat, zalyan kargi pozitiuri ganzqobit. Da meekhse, dasatsqisi mimdinareoba da bolo. Rogor daiqeba es urtiertoba, daiqeba didi siqvarulit. Da rats gindodat. Rats gindodat, nakhet, es tkveni molodini da tkveni survili rom თქვენი შეხვედრა მომხდარიყო და მისგან გეგზნოთ სიყვარული. Აი, დაწყება, თქვენ გზნობთ მისგან სიყვარულს. Ეს დაწყება. Ნახოთ გაგრძელება ახლა. Გაგრძელება, როგორ გაგრძელდება ეს გამოსასვლელი დღეები შაბათ-კვირას ზოგადად არ ვაკონკრეტებს, შეიძლება შაბათი იყოს, შეიძლება კვირა. Ნახოთ, ამოვიდა ორი არკანი. Ორი არკანი. Სავარაუდოდ ეს ჩანხართ თქვენ სიყვარულში, კალბატონი. Da, ეს ჩანხართ კიდევ თქვენ, შეხვედრა, მეგობრების წრე. Შეიძლება მიდიოდეთ მეგობართან, ან შეიძლება აღმოჩნდეთ თეატრში, ან შეიძლება აღმოჩნდეთ პიკნიკზე, ნუ სადღაც, სადღაც შეიძლება აღმოჩნდეთ, სადაც მეგობრებთან ერთად იქნებით. Ეს იქნება ძალიან კარგი სასიამოვნო საღამო. Da, როგორ დამთავრდება ეს თქვენი გამოსასვლელი დღეები, დასასვენებელი დღეები? Ეს თქვენი ერთგვარი რომანტიული შეხვედრა. Როგორი დასასრული ექნება? Დასასრული რა? Აი ამ დღეებში. Თორე შემდეგ გაგრძელდება ისევ. Როგორ დამთავრდება ეს თქვენი გასეირნება, რომანტიული გასეირნება? Აი ასე ვთქვათ. როგორ დამთავრდება თქვენი სურვილის ასრულება? Ეს არკანი მოიაზრება როგორც სასიამოვნო ემოციები, სიყვარული, დიდი სიყვარული, ინტიმური სიახლოვე, ურთიერთლტოლვა,
დიდი ურთიერთობა, საჩუქრები, არ არის გამორიცხული, რომ ნიშნობაც იყოს ჯურისწერა და ფლირტი. Ai am organze მოიაზრება ამდენი რამე. Ასე რომ შემოკარგო. Ai ეს თქვენი დარდი, რომ ფიქრობთ, რომ შემხვდება თუ არა, როგორ ვიქნებით, რანაირად ვიქნებით, იქნებით ძალიან კარგად. Იმიტომ რომ ეს ადამიანი თქვენს მიმართ არის ძალიან კარგად განწყობილი. Თქვენი სიყვარული ჩანს, იმედი თქვენი. Მისი სერიოზული დამოკიდებულება თქვენს მიმართ. Შუადღის გზა. Ნახეთ, რამდენი კაი კარტია მოვიდა თქვენთვის. Მესამე ვარიანტისთვის. Რასაც ვერ ვიტყვი პირველ ორ ვარიანტზე. Და მესამე ვარიანტი ასრულებული ყოს პირველ ორ ვარიანტზედაც. Რეზონირებული ყოს. Გადაუღეთ ფოტო, შეინახეთ და ეს იყოს ერთგვარი პროგრამა, გზამკვლევი თქვენთვის. Შაბათკვირა დღისთვის, შაბათკვირა დღის რომანტიული გასეირნებისთვის, რომანტიული შეხვედრებისთვის. Დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ და მიყურეთ. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ, დალაიქეთ, მოიწონეთ, ეს თითოეული თქვენი მოწონება, ნახეთ რამდენი გულები ამოვიდა თქვენთან მესამე ვარიანტში. Და მონეტები და გულები. Თითოეული თქვენი მოწონება და ლაიქება ძალიან მნიშვნელოვანია ტაროსთან მიმართებაში თქვენთვის ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. Ეს არის ერთგვარი ენერგეტიკული გაცვლა, გამოცვლა. Საჯაროდ ვიდეოს გაშლის დროს სხვა საშუალება არ არსებობს, თუ არა დალაიქება, თუ არა მოწონება. Დიდი მადლობა. Ეს თქვენი მოწონება ჩემთვისაც ძალიან ესეთი მნიშვნელოვანია, როგორც სამოტივაციოდ, რომ განვაგრძო მუშაობა ტაროს არხზე თქვენთვის. Და აგრეთვე ტაროს არხის წარმატებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ YouTube-ის ადმინისტრაცია ამოწმებს ჩვენს არხებს, აი სწორედ აი ამ ლაიქების რაოდენობით. Ასე რომ თქვენზეა დამოკიდებული ჩვენი არხის არსებობა თუ არ არსებობა, წარმატება თუ წარუმატებლობა. Ასე რომ ნუ დაინანებთ ერთი ლაიქი დასვით, თითო-თითო ლაიქი მოწონება, ასე ვთქვათ. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეგეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ. თქვენ იქნებით შემკითხველი. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმსახურება ქონოდეთ. მშვიდობიანი და მხიარული ესეთი დასვენების დღეები ქონოდეთ. Ისეთი, როგორც თქვენს გულს გაეხარდება. Მომავალ შეხვედრამდე.